IT სისტემების გლობალური შეფერხების გამო რამდენიმე ქვეყანაში ავიარეისები გაუქმდა. Მსოფლიოს წამყვანი ავიაკომპანიები პროგრამული უზრუნველყოფის გლობალური გათიშვის გამო შეფერხებით მუშაობენ. Როგორც საქართველოს აეროპორტების გაერთიანებაში მედიას უთხრეს, ქვეყნის აეროპორტები შეუფერხებლად აგრძელებენ მუშაობას, თუმცა გლობალური შეფერხების გამო ქუთაისიდან ბერლინისკენ გაფრენილი რეისი ბერლინის აეროპორტმა ვერ მიიღო, რის გამოც ის პოზნანში დაჯდა. Საავიაციო ანალიტიკური ფირმის მონაცემებით ამ დროისთვის მსოფლიოში 1000-ზე მეტი ფრენა გაუქმდა. Გლობალური IT შეფერხების გამო სხვა ავიაკომპანიებთან ერთად შეფერხებით მუშაობს უნგრული ვიზიარის სისტემაც. Ავიაკომპანია მგზავრებს აფრთხილებს, რომ აფრენამდე სულ მცირე 3 საათით ადრე გამოცხადნენ აეროპორტებში. Ავიაკომპანიების გარდა შეფერხებით მუშაობენ ბანკები, სატელეკომუნიკაციო კომპანიები, ტელე და რადიო მაუწყებლები. ხარვეზის გამო მაუწყებლობა რამდენიმე საათით შეაჩერა Sky News-მაც. Კომპანიაში განაცხადეს, რომ პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას ვერ ახერხებენ.